გამარჯობა ჩემო საყვარელო, ჩემო სიყვარულო, ჩემო ერთადერთო. დღეს რა ხდება და ეს საღამოა, რომელიც მინდა მოგიცნო შენ. წავიკითხო ის ყველა ლექსი, რომელიც მოგიწონი მხოლოდ და მხოლოდ შენ, გეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ შენ. და ესე ნელა მივყვეთ და წავიკითხოთ და მე დროთა განმავლობაში ესე გავიხსენოთ ეს ჩვენი ლამაზი მომენტი, რომელიც ერთად გადაგვხდა, ერთად გავიარეთ, ეს ყველაფერი ჩავახსოვეთ ამ ლექსებში და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ წლების მერე ეს ყველაფერი. დავიწყოთ პირველი ლექსი. მაღვიძებ ღამეს და მეუბნები გაგიცნობ მალე. იმ ღამეს ნერვიც ამ წიწკნე ქცევით, ღამის გინებრა, ხო, თავიდან დავიწყოთ. ცოტა დაღლილი ვარ ჩემო ძვირფასო და თავიდან თავიდან. მაღვიძებ ღამეს და მეუბნები გაგიცნობ მალე. იმ ღამეს ნერვიც ამ წიწკნე ქცევით, ღამის ლამის გინებაც დავიწყე ცხელი. სიცილით ვკვდებით თითქოს კაიფობთ ჩემით. მარი ვარ 20-ის და მეგობარი გვანცაა მგონი. გათენდა დილა და ინტრიგა მიძირა. მოგწერე ცივად რომ გამერკვია ვინ ხარ. არაფერს ამბობ, იგონებ, ანუ შენი მაწერია და ვერ ვკითხულობ. იგნორებს ხო არა. ვერ ვკითხულობ კარგად ძვირფასო. ესე იგი არაფერს ამბობ, იგნორებს, ხმარობ და ამ ყველაფრით შენ მე მიზიდავ ქალო. გავიდა დღენი და ჩვენც საერთო ვიპოვეთ უდავოდ ბევრი. ქალი ხარ ერთი, ვერ მიგამსგავსებ ვერავის ღმერთი. მინდა გიხილო მაღალო ქალო, გნახო როგორი ნაქვთების ხარო. ქალზე თვალები მწვანედ ელვარე. ყოველთვის იყო ჩემთვის მღელვარე. არ არის ჩვენში ის გრძნობა ერთი, რომელიც მხოლოდ მიჯნურებს შვენით. ფანი ვარ შენი და მეგობრობას გულწრფელად გეტყვი. ქუცუნა ჩემო, არ ვიცი, რაღა ვთქვა მეო. რაღა ვთქვა მეო, მორჩები აქვე იდუმალ ღამეს, ღამეს რომელიც ამ ლექსში ვატევ, თუმცა არაა ლექსი პოემა, მაგრამ მაინც ხომ შენს ბაგეს სულ ცოტა ღიმილიც მოუნდა. უკაცრავად ჩემი ესეთი არაპროფესიონალური წაკითხვისთვის, მაგრამ ალბათ მიხვდებით ხო შინაარსს. <laughs> გადავიდეთ მეორე ლექსზე. უფრო დავხვეწავ და დავმოღავებ როგორ წავიკითხო ჩემი სიყვარულის ნაწერი. შენ მე მეჩვევი. უი, დაიცა მეც ვერ გელევი. ეხლა ვარ გარეთ, მზეც მაჭერს მწარედ. ვფიქრობ დავწერო რაღაცა ტექსტი, მინდა დავარქვა მხოლოდ შენ ერთი. მიდიხარ ხვალე, მშორდები მალე და მე გაგატან ანგელოზ მფარველს. საჩხერეს მიხვალ იქაურობას ხიბლავ, შარმი გაქვს დიდი, ხმა ხომ სტრანი და მშვიდი. მიღებ ზაგარს და კანს გიფარავს და კანს აფარებ მულატკა საბანს, ნუ თუ არ გრცხელა ლამაზო კარგო, 37 გრადუსში ხარო. კიდევ ჩვეულად ვიწყებ ბოდიალს და ამ ლექსით ხომ ხასიათს მოგიყვანო. მუა. გადავიდეთ შემდეგზე. ეს სხვათა შორის ეს გზად მივდიოდი და გზაში ესე უცბად დავწერე შენთვის, უცბად თან მეც მცხელოდა, თან ზაფხული იყო გაგანია და ესე უცბად უმეტელობად მოგიწყვეტი, დაგიწერე, ექსპრომტად იყო ეს ლექსი დაწერილი მახსოვს. დავდივარ, ეს ეხლა გადავიდეთ ახალ ლექსზე. დავდივარ გარეთ თან თავიდან. დავდივარ გარეთ თან მყვება მთვარე, მთვარე რომელიც შენს თვალებს მართმევს. დამტოვე მარტო უაზროდ კარგო და ამ წყვდიადში მარადის ვარო. მიყვარხარ ისევ უწინზე ძლიერ და ამ გრძნობითვე წყვდიადსაც ვძლიე. გული მაქვს რწმენით, ხო აი იმ ზუსტად იმ გულის ძგერით, რომლის ძგერაც კი შენ სახელს მღერის. და. დაგიძებ ისევ არ ჩანხარ ვკითხე, ხო არ გინახავთ ქალღმერთი ვინმეს? არავინ იცის საით ხარ რისთვის. ვარსებობ ისე უაზროდ ვუმზერ ვითომ დავეძებ შენსა მსგავს ვინმეს. განთია ძველი გამოჩნდი გელი ამ მონატრების მორევში ვქრები. მე ვდგავარ წყალში და მაინც ვიწვი ამ ჯოჯოხეთის ალში. ვიწვი იმიტომ უშენოდ მიჭირსო და მენატრები უზომოდ ეს ყველამ იცისო. კიდევ ერთი ლამაზი ლექსი, ესე კარგად დამთავრდა. ბრავო. ნუ კარგად რა, ძალიან მენატრებოდი. უბრალოდ ტექსტია კარგი. კიდევ ერთი ახალი არა, ძველი, ანუ შემდეგი. სწორი გაქვს თმები და მე მაგ თმების სურნელი ტკბები. მინდა რომ გნახო და ამ ლექსებით გართო. გიხდება ნაზი ღიმილის მსგავსი. გიყურებ ღამით სიზმარში ნახვით მე მხიბლავს შენი პახოტკა მშვენი, რომელსაც ვარჩევ 1000-ში 9 ჯერ. 9 ჯერ რატო არ ვიცი, მაგრამ ალბათ მაშინ ეგრე მინდოდა. აი ესეთი პატარა უბრალოდ მონაკვეთი. შემდეგი ლექსი. მწვანედ ელვარებს თვალები შენი, სითბოს სინაზით არავის ედრის. ქალი ხარ მშვენი და მინდა გითხრა მაქვს შენი რიდი. ვერ ვხედავ, ვერ ვბედავ კადრო, გიამბო კარგო, რომ შენ ჩემს გულში დედოფლად ხარო. გეძებდი ყველგან ზღვაზე თუ მთაზე გამოჩნდი ეხლა და უცბად იგუხა მეხმაც. განათდა მზერა, გამოჩნდი მკვეთრად, თვალმაც კი დაიწყო ენით უწერი ღელვა. გიხილე ცის ქვეშ, თავზე ლამაზად ცისარტყელაც კი გიმშვენს. ვამაყობ შენით, ხომ ცეკვავ, რომ ცეკვავ ეშხით, ღვთისმშობელს ვედრი, გიცავდეს ღმერთი, მიყვარხარ ლექსით სულ ტკბილი ტექსტით. მინდა ვუამბო ყველა ერის ხალხს, რომ შენ მიყვარხარ გრძნობითა წველითა. ალბათ უფრო სხვა სიტყვა იქნებოდა კარგი, მაგრამ წველითა იყოს. კარგი ლექსი იყო, სხვათა შორის მომეწონა, არ მახსოვდა. შემდეგი ლექსი. გარშემო მთები ნისლის წიაღში იდუმლად ქრები. უი, რა კარგად იწყება თავიდან. გარშემო მთები ნისლის წიაღში იდუმლად ქრები. დაგეძებ მარტოდ, მინდა ცხოვრების ნაწილად გნახო. სურვილი შენი მას გზას მიკლევს დღე მუდამ მწველი. ეს სტროფი თავიდან. სურვილი შენი გზას მიკლევს დღე მუდამ მწველი. მოვდივარ შენთან გიგრძნობ ვგრძნობ ჰა? მოვდივარ შენთან ვგრძნობ სიახლოვეს მე გულისას შენსას ღამდება მალე ზამთრის ცივ საბანს გვახურავს მთვარე აზრებით შენზე გადამაქვს მე ეს ზამთარი ვითომ და ცეცხლისა ალში მე ვიწვე ქათქათა თოლზე დაგიწერ სტრიქონებს და ამ სტროფებით გაგანდობ ჩემი გულისა გრძნობებს. მოვრჩები ახლა ბოდიალს ბევრსა და მე შენ გეტყვი მომენატრები ამ ლამაზ დღესა. ცოტა დავიჭერეთ კითხვის დროს. შემდეგი ლექსი ნომრით მერვე. დრო გადის ნელა, როცა შენ არ ხარ ჩემს გვერდით სინათლის მფენად. ვიღვიძებ ფიქრით, სიზმრად რომ გნახე ლამაზი მშვიდი, ეკლესიაში მე შევალ მარტოდ. სანთელს დავანთებ შენს ნახვას ვნატრობ. მე მენატრება მწვანე თვალები, მათი მზერა და ტუჩი ბაგენი. გადარებ მთვარეს, გზას რომ მინათებს უკუნეთ ღამეს. თოვლის ფიფქები, მე შენ მჭირდები და უშენობით ჯოჯოხეთს ვიწვევ. ძალიან ლამაზი ლექსი, ძალიან მომეწონა, კარგი რითმა აქვს, კარგი. აზრია, კარგი შინაარსი და მოკლე და ლაკონური. კარგია. შემდეგი. გარშემო ჭარბობს რუხი ფერები. სიცივეც მოაქვს მრავლის მეტყველი. ამ ღამეს ეულად დავრჩები კარგო. შენზე ფიქრები გამათბობს მარტო. მე ამ პეიზაჟს ვამსგავსებ გვირაბს, რომელიც სიბნელეს იცავს. მოშანს ბოლოში სახე სინათლის და მე ეს სახე შენად მინატრის. იმედსა ჰბადებ, ჩემს გულსა ხარებ და ამ ცხოვრების სტიმულსა მაძლევ. დავიარებით იმ ცივსა ღამეს, მაგრამ სიცივე მე ვერას მაკლებს. შენზე ფიქრები, ჩვენ ერთად ვიქნებით, მე ზეცას მივწვდები, მოვწყვიტავ ვარსკვლავს შენი გულისა ნატვრას. აგიხდენ ბევრსა ოცნებას რაც რამ გაქვს ქვეყნად, რომ შენ მიყვარხარ უდაოდ მუდამ. კაი ლექსი იყო, მაგრამ ბოლოს რაღაც არ მომეწონა რა დამთავრება. შენიშნა მე. შემდეგი ვეტრფოდით ერთ ურდს სიტყვებით ბევრს თქმულს. მიხუტებ გულში და თან მიმტკიცებ მეგნახი გუშინ. არ გავა დღენი რომ არ მივწეროთ ჩვენ გულისა ხმები. ერთმანეთს ვავსებთ და უეჭველად კაიბსაც ვამჩნევთ. გინდა ჩამხედო შენ გულსა თქმაში, ალბათ იპოვი შენ სახელს მათში. მარი ხარ ერთი ამ ჩემი გულების ღმერთი. მარჯანიშვილზე შევხვდებით მალე, უნდა განახო შენ ძეგლი მწვავე. ანუ ადრე იყო წიწაკის ძეგლი ვარდების ბაღში, მერე მოხსნეს. შემდეგი ლექსი. ვფიქრობდი შენზე იმ ლამაზ დღეზე, როცა შევხვდებით კანაპეს გვერდზე. მე გეტყვი სალამს და თან უდაოდ დიდხანს ველოდი ნახვას. გაკოცებ ნაზად ლოყაზე მრავლად და იქვე გულში ჩაგიკრავ მაგრად. ვუკვეთავთ ყავებს, ვსაუბრობთ რამდენს, გავიცნობთ ერთურ ცხოვრების მეგზურთ, გისწორებ მზერას, ვცდილობ ჩავხედო შენს გულისა ძგერას. მიხვდები ამას, წარბს აწევ მაღლად. ვიღიმით უცებ სიტუაციას რომ დავწვავთ უკვე. გავივლით გარეთ რომ მივადგებით დიდსა უცნაურ რამეს. ამაღლებულა ის ქვაზე დიდი მწარე წიწაკას რომ ეძახიან იგი. ანუ წეღან ლექსში რაც მოიხსენიეთ, ის არის ზუსტად. მე-12 ლექსი. დათივერი. ხო, აი ეს არ მომწონს, ამას არ წავიკითხავ. ეს არ მომწონს. მე-13 ლექსი. გიხილე მარი დაახდა ნანატრი წამი. იყო მაღალი ტანსაცმელიც ხომ გიხდება მრავალი. შევეხე თითებს, უხეშ კანისას მე გემოს ვიგებ. მე მიყვარს შენი ფეშენი ტანი. მიხრა მოხრა და ყურებაც მათი. გაშტერდი ბევრჯერ, თითქოს გინდოდა ჩემს გულში, მარად შენ სახეს ვხედდე. შენ კი კომპლექსმა გიძირა მაშინ და ვეღარ ვიხილე მე მწვანე თვალნი. ჟამი როდესაც რაღაც არ მომწონს ეს ლექსი. მაგრამ მაინც წავიკითხავ. ვიხილე მწვანე თვალნი, ჟამი როდესაც დამიდგა წასვლის, აღარ მინდოდა დატოვება მე ამ ქვეყნიური ქალღმერთის წამით. მერე აგერ წერია, რომ ესე იგი ჩემი მინაწერია მესიჯში, რითმა დავკარგე და ვეღარ მიპოვნიაო. კარგი, შემდეგი ხო. აქ რაღაცა სიყოლოები წერია. მე-14 ღამე ყოველთვის შენით იწყება და ამ ცხოვრების აზრიც ნათდება. მიყვარხარ შენო და ამ გულში შენი ხმის ძგერით პარკუჭებს კბენო. საინტერესოა. კანი გაქვს მშვენი მხოლოდ ფეშენებს რომ შვენით. ვერ ძღები კოცნით მაგ შენი ღაბაბის პროშნით. გიხუტებ გულში შენ კი მკბენ ტუჩე. მაგრამ ამდენი სიტყვები რა დღირს თუ კი არ გჯერა მისი მთქმელისა მაშინ. ეტყობა აქ რაღაც ჩაქსოვილი იყო რაღაცეები. კი, ნამდვილად. ხო. როგორც ყოველთვის უნდობლობა. ხო, მე მახსოვს შენ? მე არა. მე 15-ია, მოდი ეხლა რაღაც ტელეფონი ჯდება, თან შევაერთოთ, ეხლა დავაპაუზოთ, რომ შეინახოს და მერე გავაგრძელოთ. დროებით. დაპაუზოთ.